ბიუჯეტი და არჩევნები პოლიტმეტრის საზომში საამოფიდობის. ისე ბადონო, რატომიტი ხართ? ბადონო, რატომიტი ხართ? 2014 წლის ბიუჯეტი. ასახულია თუ არა დაპირებები ივანიშვილის მთავრობის მთავარ საფინანსო დოკუმენტში. თქვენი ვალდებულება იყო აღებული საარჩევნოდ რომ $100 პენსია უნდა ყოფილიყო. იბატონო. შემდეგ პატარა შეგეშალა და $100 საპენსიო პაკეტი უნდა ყოფილიყო. ესეც არ გააკეთეთ. არა, ეს გავაკეთეთ ჩვენ. გააკეთეთ საპენსიო, ვადის ამოწურვამდე იყო ეს ყველაფერი და გააკეთებოდა წელს. პოლიტმეტრი გიგლა აგულაშვილის საპარლამენტო უმრავლესობა აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე. ზურაბ მელიქიშვილი საპარლამენტო უმცირესობა ნაციონალური მოძრაობა. მანანა ნაჭყებია ახალი მემარჯვენეები. მომეხმარე რა, მიდი გადაიყვანე ხალხი, ამა დატრიალდია. დატრიალდი მეხელები, რა მოგივიდა, დავაი, დავაი, ჩხარა მიდი. ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყანა იყოს ისეთი, როგორც თითოეულ თქვენგანს უნდა, რომ ჩვენი შვილები ცხოვრობდნენ. ჩვენ ძალიან დიდი დამაჯერებლობით გადავდივართ იმ შეტევაზე, რომლიდანაც გამომდინარე გამოვალთ გამარჯვებულებით. სამწუხაროდ 76 შეუცვლელი დაპირება თავსი ჩენს და აისახება სწორედ იმ სირთულეებში, რასაც ხალხი გზნობს და სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი ქვეყანას ყავდეს პრეზიდენტი, რომელიც გააკონტროლებს საურობას. თუ ხელისუფლება მაინც წავა არჩევნების გაყალბებაზე, მაშინ მეიძულებული გავხდები აი ამ ხალხს, მთელ საქართველოს დაუძახო რუსთაველის პროსპექტზე. წინასაარჩევნო მარათონი და დარჩენილი 6 დღის პრიორიტეტები. პოლიტმეტრი გიგლა ბარამიძე დემოკრატიული მოძრაობა, გიორგი ახვლედიანი ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობა, კახა კუკავა თავისუფალი საქართველო, გიგა ბუკია საპარლამენტო უმრავლესობა კონსერვატიული პარტია, გოგა ხაინდრავა რეჟისორი. ენდეთ პოლიტმეტრს. 2014 წლის ბიუჯეტი 9.9 მილიარდი ლარი, გასული წლის ბიუჯეტს ის დაახლოებით 260 მილიონი ლარით აღემატება. რომელ სფეროებს ეზრდება დაფინანსება, მოდით ნახოთ დეტალურად. ეზრდება ჯანდაცვის, განათლების, სოფლის მეურნეობის, გარემოს დაცვის, სპორტის სამინისტროების ბიუჯეტები, მათგან ყველაზე მეტად მატულობს ჯანდაცვა 2.7 მილიარდით, განათლება 91 მილიონით, სოფლის მეურნეობა 59 მილიონით. უცვლელი რჩება თავდაცვის, პოლიციის, ფინანსთა, საგარეო საქმეთა, კულტურის, ლტოლვილთა რეინტეგრაციის, ევროინტეგრაციის, დიასპორის სამინისტროების ბიუჯეტები, იკლებს ინფრასტრუქტურის, ეკონომიკის, ენერგეტიკის, იუსტიციის, სასჯელ აღსრულების სამინისტროების დაფინანსება. რა კითხვის ნიშნები არსებობს მომავალი წლის ბიუჯეტთან დაკავშირებით? პოლიტმეტრში ერთმანეთის პირისპირ გიგლა აგულაშვილი, აგრარული საკითხების კომიტეტის თავმჯდომარე, საპარლამენტო უმრავლესობა, ასევე ზურაბ მელიქიშვილი ნაციონალური მოძრაობის შტაბიდან, საპარლამენტო უმცირესობა, ჩვენ სტუდიაში მანანა ნაჭყებია, არა საპარლამენტო ოპოზიცია ახალი მემარჯვენეები. საამშვიდობის და ძვირფასო სტუმრებო, დიდი მადლობა, რომ მიიღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ბატონო ზურაბ, საღამოშვიდობის ამბავით. ბატონო ზურაბ, ხა როდესაც მე გადავავლე თვალი ასე ზედაპირულადაც ჩანს, რომ რაღაცა სფეროები არის კონკრეტული, რაშიც ახალ მთავრობას აქვს უკვე იმაზე მეტი წარმატება, ვიდრე ყოფილ ხელისუფლებას ჰქონდა თუნდაც 9 წლის განმავლობაში. მაგალითად, ყურძნის თემა, რთველი, რომელშიც რეკორდული რაოდენობა არის ჩაბარებული ამ ეტაპისთვის არსებული მონაცემებით. შეგიძლიათ აღიაროთ, რომ ამ ერთ სფეროში მაინც ქართულმა ოცნებამ ერთ წელიწადში უფრო მეტი მოახერხა, ვიდრე თქვენმა ხელისუფლებამ? დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის, ქალბატონო, მოგესალმებით თქვენს და მივესალმები დანარჩენ სტუმრებს. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ეკონომიკა დღეს არის არასახარბიელო მდგომარეობაში. ამაზე მეტყველებს ბიუჯეტის ის პროექტი, რომელთაც შემოვიდა საქართველოს მთავრობა, საქართველოს პარლამენტში, რაც თავისთავად ერთის მხრივ არის აღიარება იმის, რომ ნამდვილად არ არის სახარბიელო მდგომარეობა, თუმცა ამავდროულად არც ერთი პროექტი არ არის ჩადებული იმ მიმართულებით, რომ ეკონომიკა გაჯანსაღდეს. მინდა გითხრათ, რომ მუდმივად ხდება რატომღაც აპელირება იმაზე, თითქოს ჩვენ ვართ ჩასაფრებული პოზიციიდან გამომდინარე და ჩვენი პოზიცია სწორედ აქედან არის გამომდინარე. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ამას ადასტურებს არაერთი საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტი, ისეთები, რომლებიც უბრალოდ შემფასებლები კი არ არიან საქართველოს ეკონომიკის, არამედ ჩართულები არიან თავად. ბატონო ზურაბ, აი რომ დავაზუსტოთ, თქვენ ამბობთ, რომ არც ერთი პროექტი არ არის ჩადებული ბიუჯეტში, რას ნიშნავს? არც ერთი მიმართულება არ არის თქვენი აზრით პოზიტივის მომტანი ქვეყნისთვის?
ისეა აწყობილი ბიუჯეტი? მე უბრალოდ აღვნიშნავ იმას, რომ მდგომარეობა არის ნამდვილად არასახარბიელო, ამას ჭირდება მთელი რიგი ნაბიჯების გადადგმა იმისთვის, რომ ეკონომიკაში მდგომარეობა გაჯანსაღდეს. ქალბატონინო, მე არ ვიცი თქვენ რამდენად გაქვთ ინფორმაცია, მაგრამ მიმდინარე წლის საგადასახადო შემოსავლები პირველი 9 თვის მონაცემები რავიღოთ, აქ არ არის საუბარი ნაციონალური მოძრაობის შტაბში დაწერილი ინფორმაცია. აქ არის საუბარი თვითონ ფინანსთა სამინისტროს ოფიციალური ვებგვერდიდან აღებულ სტატისტიკურ მონაცემებზე. პირველი 9 თვის საგადასახადო შემოსავლები არის 38 მილიონი ლარით ნაკლები იგივე პერიოდთან შედარებით 2012 წლის, მაშინ როდესაც 600 მილიონი ლარით მეტი არის ასე ვთქვათ დაგეგმილი. აქედან გამომდინარე შეიძლება ვისაუბროთ იმაზე, არის თუ არ არის და კითხვა დაისვას, არის თუ არ არის პრობლემა დღეს ეკონომიკაში. ნებისმიერი ციფრი, რომელიც არ უნდა იქნას მოყვანილი დაუშვათ ჩემს მიერ, აღებული არის როგორც სტატისტიკის დეპარტამენტიდან, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების შემფასებელთა ჯგუფის მონაცემებზე არის დაყნობილი. მინდა გითხრათ, რომ სავალუტო ფონდმა დაახლოებით ორი კვირის წინ განაცხადა, რომ ქართული ეკონომიკის ზრდის მაჩვენებელი არის უნდა შემცირდეს. გამომდინარე იქიდან, რომ წლის დასაწყისში შეფასებები იყო უბრალოდ გასული წლის შემოდგომაზე, როდესაც ბიუჯეტი იგეგმებოდა, შეფასებები იყო, რომ ქართული ეკონომიკა ფასდებოდა 6%-იანი ზრდის პროგნოზით, თუმცა დღეს ეს პროგნოზი უკვე არის განაცხადებული. ასე გებია, მოდით თქვენს ოპონენტსაც ვკითხოთ ამ კონკრეტული თემების შესახებ, რაც თქვენ ჩამოთვალეთ. შეიძლება ქალბატონო და მოусმენ ყურადღები. ამას ჭირდება ქმედითი ნაბიჯები და კომპლექსური მიდგომა და არა ის, რომ არასწორი მაკროეკონომიკური ციფრებით შემოტანილი ბიუჯეტზე რაღაც აპელირება და რაღაც თემების წინ წამოწევა. თუმცა ჩემი კითხვა უპასუხოდ დატოვეთ, რთულთან დაკავშირებით მოგვიწევს ამ თემაზე. ამ თემაზე დაბრუნება მოგვიწევს, ცოტა მოგვიანებით მაშინ. შეიძლება გიპასუხებ, ნამდვილად არ გაუბრივარ და ის რაც ჩატარდება კარგად, ის იქნება მისასალმებელი ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, იმიტომ რომ ჩვენც ამ ქვეყნის შვილები ვარ და ჩვენც ფიქრობთ იმას, რომ ამ მიმართულებით უნდა გაკეთდეს ყველაფერი, რომ ქართული გლეხის შრომა იყოს დაფასებული. გასაგებია, თუმცა მე უფრო სხვა რამ ვიკითხე. თქვენ უკვე ამბობთ, რომ ჩატარდა კარგად, თუ ჩატარდება კარგად, მაინც ამას ვწანებთ? ჯერჯერობით ჩვენ გვაქვს ის ინფორმაციები ოფიციალური, ასე ვთქვათ, სამინისტროს მხრიდან, სოფლის მეურნეობის, რომ რთული ჩატარდა კარგად. ერთი არასაც ხატებს სოფლის მეურნეობის სამინისტრო, მეორე არის თვითონ განწყობა გლეხების. ბუნებრივია, ეს ყველაფერი არსად არ დაიმალება. ჩვენ რაც არ უნდა დაუშვათ, ან თანხმობა განვაცხადოთ, ან წინააღმდეგი პოზიცია დავიკავოთ. ბუნებრივია, საქართველოს ძალზე პატარაა და თუ კმაყოფილება იქნება, ძალიან კარგი იქნება ეს. თუ იქნება უკმაყოფილება, რა თქმა უნდა, დღევანდელ მთავრობას მოუწევს დაფიქრება, რომ შემდგომში უკეთესად გააკეთოს. კარგით, ბატონ გიგლა, არის რამდენიმე თემა, რომელსაც შეეხო თქვენი ოპონენტი. ბუნებრივია, სოფლის მეურნეობა თქვენი თემაა და ალბათ მინდა რომ ამაზე გთხოვთ პირველში გამოხმაურება და შემდეგ რამდენიმე სხვადასხვა საკითხი მაქვს. გაქვთ თუ არა უკვე დაზუსტებით ინფორმაცია, რა რაოდენობით ყურძენია ჩაბარებული და გლეხების უკმაყოფილება თუ არსებობს რა მიმართულებებში, რა თვალსაზრისით? მოგესალმებით, მივესალმები სტუბრავს სტუდიაში და დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ოპონენტს ასეთი პოზიციისათვის, რომელიც არ გამოირჩევა ობიექტურობით და განსაკუთრებით გაუჭირდა მას პოზიტივების დანახვა და შესაბამისად მე მარტივად ვეცდები მოქალაქეებისთვის გასაგებიენი თქვა, რომ დანაპირები ჩვენი სოფლის მეურნეობის სექტორში და არა მარტო აქ ძალიან კარგად მიმდინარეობს და განსხვავებით ჩვენი წინამორბედებისაგან, რომლებმაც თავიანთი სოფლის მეურნეობის პოლიტიკა დაიწყეს ბადაგონის ქარხანაში ღვინის დაღვრით, დაიწყეს რთველის გენერლების დანიშნვით და წარუმატებელი კამპანიებით. მაგალითად გეტყვით, რა გასულ წელს 52000 ტონა იქნა სამრეწველო გადამუშავებაში და აქედან სახელმწიფომ შეიძინა 65%. ანუ 35000 ტონა ყურძენი მიიღო სახელმწიფომ. ესე იგი, ეს ფული სახელმწიფომ ბიუჯეტიდან აიღო და ბიუჯეტის ფული დახარჯა. წელს მარტო კახეთში 84000 იქნა გადამუშავებული, ისე რომ სახელმწიფომ შეიძინა 84000 ტონა ყურძენი, სახელმწიფომ შეიძინა მხოლოდ 15%. შესაბამისად, ეს პროცესი მიდიოდა მშვიდად, წყნარად. 79 კერძო კომპანია იყო ჩართული ამ საქმეში, 2-2 მხოლოდ სახელმწიფო და ეს 15%-ით ჩაბარებული იქნა არაკონდიცირებული ყურძენი. დანარჩენ ყურძენზე მოთხოვნა იყო მაღალი, ფასი იყო მაღალი, ფასი დაფიქსირდა რეკორდულიც კი. რამდენი? მაგალითად ალექსანდრეულზე და მუჯურეთურზე ფასი 8 ლარზე ავიდა.
საფერავზე 2 ლარი და 40 თეთრიც კი დაფიქსირდა. ბოლოს უკვე პიკზე აღარ იყო შესაძლებლობა, იმიტომ რომ მოსავალი აღარ იყო, რაც იყო მიიღო ქარხნებმა. უფრო მეტიც, აი პიკზე იყო ზოგიერთი დღე, როდესაც 4500 ტონა ერთი დღის გადამუშავების ნორმა იყო. საქმე რაშია, იცით რომ ოპონენტებს ერთი რამე ავიწყდებათ რა. ობიექტურობა მოითხოვს, რომ ალბათ, არ ვიცი, მე ვფიქრობ, რომ ეს მათი ტაქტიკური შეცდომა და შეიძლება სტრატეგიული შეცდომაც, რომ მარტო უარყოფითი დაინახონ, ან მხოლოდ ხარვეზები ეძებონ, მაგრამ ისეთი წარმატებული სფეროც კი, როგორიც სეფლის მეურნეობა, რომელშიც, არ ვიცი, სოფლად არ დადიხართ, ადამიანებს არ ხვდებით, მოქალაქეებს, ამომრჩევლებს არ ხვდებით, ეხლა ხო საარჩევნო პერიოდია. მე დავდივარ მაგალითად და ხვდები და ვიცი, რომ ჩვენი ფერმერების, ჩვენი გლეხების მარნები და ბეღელი გაივსო, იმიტომ რომ საგაზაფხულო ხნის პერიოდში 2006 წლის შემდეგ ნათესი ფართობების რაოდენობა საქართველოში მცირდებოდა კატასტროფულად, ვექტორი რო აიღოთ ის მოკლედ თქვენ მაყოფილი ბრძანდებით იმ შედეგით, რომელიც ამ მიმართულებაში დადეთ ამ შემოდგომას. იცით რა არის, მე კითხვა კარგად ვერ გავიგე, თუ შეიძლება გავიმეორებ. მაყოფილი ბრძანდებით მე თქვენ შედეგით, რომელიც სოფლის მეურნეობის მე მინდა დავინახო კონკრეტულად. გავიგე. თვლის დროს აჩვენეთ. არა მარტო თვლის დროს, მე მინდა დავინახო ტენდენციები იმ ერთი წლის განმავლობაში რა პროცესებიც მიდოდა სოფლის მეურნეობაში, საგაზაფხულო ხნებიდან დაწყებული, დაბალპროცენტიანი სესხებით გაგრძელებული, ლიზინგის კომპონენტის შემოტანი გაგრძელებული, შემდეგ თვლის კომპონენტის შემოტანილი, მეექვსე იქნება ციტრუსების კომპონენტის შემოტანილი. გასაღების ბაზრების დივერსიფიცირების თვალსაზრისით 5 მილიონს ვარაუდებდით ხოლოთ რომ გავიდოდა მაგალითად რუსეთის მილიონი მიმართულებით ღვინო და ალკოჰოლური სასმელები 10 მილიონ ბოთლამდეა უკვე გადატვირთული. მინერალური წყლებში უბრალოდ არ გვაქვს უკვე იმისი რესურსი, რომ მოთხოვნა დავაკმაყოფილოთ. პარალელურად ჩვენ არ ვცდილობთ, რომ მაინც და მაინც იყოთ მიმართული ამ რისკიანი ბაზრისკენ. მეწარმეებს ვეუბნებით გულახდილათ ამას, ვართ მათთან დიალოგის რეჟიმში და პარალელურად მუშაობთ სხვა მიმართულებითაც. ანუ სხვა ბაზრების ათვისებისკენაც, რომელიც ასევე საინტერესო იქნება ჩვენთვის. ეს ყველაფერი გულისხმობს რა? ამას წინათ მე ვახსოვს ეკონომიკური საკითხებზე დებატების დროს პარლამენტში გვისაყვედურეს, რომ იმპორტი შემცირდა. იმპორტის შემცირება ნიშნავს, რომ პროდუქტებს ჩვენ აქ ვაწარმოებთ და სამუშაო ადგილები იქნება. სასურსათო სფეროში 80% როა ჩვენი კალათის, ანუ იმპორტირებული პროდუქტებით, ბუნებრივია ჩვენი პოლიტიკა მიმართულია იქითკენ, რომ იმპორტი შევამციროთ და იმპორტ ჩანაცვლებით პოლიტიკას გავაგრძელებთ. ბატონ გიგლა, მოდით მიცეთ საშუალება თქვენს ოპონენტს, ბატონ ზურაბს გამოგეხმართ, შემდეგ ქალბატონი მაანა. ბატონ ზურაბ, ამ თემებზე რაც წამოჭრა ბატონმა გიგლამ. ქალბატონინო, გიჭირთ დანახვა პოზიტივის, აი ესე დგას საკითხი. ბატონო, მე პასუხი გავეცი თქვენს შეკითხვას და პირველ რიგში ჩვენ მე მგონი დღეს შევიკრიბეთ ეკონომიკაზე ზოგადად სასაუბროთ და კონკრეტულ მიმართულებებზე. თუმცა ჩემი ოპონენტის მხრიდან მხოლოდ ყურადღება გამახვილებული იყო თქვენს კითხვაზე რთველთან დაკავშირებით. რაც შეეხება რთველს, მე მგონი მე ძალზედ კაფიოდ გავეცი პასუხი. რაც კარგი გაკეთდება, ის არ არის მხოლოდ კარგი ჩემთვის, ან კარგი ქართული ოცნებისთვის, არის კარგი მთლიანად ქვეყნისთვის და ამის შემფასებელი არის პირველ რიგში ქართველი გლეხი, თუ ეს ეხება დაუშვათ სოფლის მეურნეობას და ნებისმიერ სხვა საკითხში ჩვენი მოქალაქეები. აქედან გამომდინარე, ჩვენ როდესაც საუბრობთ ზოგადად ეკონომიკაზე და მის ასე ვთქვათ თუ რა კონდიციაში იმყოფება, ჩვენ ვაცხადებთ ცალსახად, რომ დღეს ეკონომიკა არის ცუდ მდგომარეობაში, რომ საგადასახადო შემოსავლები მცირდება, რომ სამიდან დამატებითი ღირებულების გადასახადიდან თვითონავი აღიარებენ უკვე ბიუჯეტის პროექტით, რაც შემოიტანეს 134 მილიონი ლარით ნაკლები დაგეგმეს ვიდრე წლევანდელი შეუსრულებელი გეგმა. მე მინდა დავსვა შეკითხვა. ჩვენ ვართ ქვეყანა, რომელსაც არ გვაქვს არც ნავთობი და არც გაზი და არც აქედან შემოსავლები. ამაზე ხო ვთანხმდებით ყველანი? ერთადერთი და ძირითადი რითაც ივსება საქართველოს ბიუჯეტი, საიდანაც შემდეგ პენსია უნდა დარიგდეს, ხელფასი უნდა დარიგდეს, გზა უნდა გაკეთდეს, ეს არის საგადასახადო შემოსავლები. საგადასახადო შემოსავლები მცირდება. თქვენ რო აიღოთ მონაცემები და რო გადახედოთ წლების განმავლობაში, თუ არ ჩავთვლით 2008 წლის ომიდან გამომდინარე და სოფლიო ფინანსური კრიზისიდან გამომდინარე 2009 წელს, დანარჩენი წლების განმავლობაში ვერ ნახავთ ვერც ერთ წელს, როდესაც საგადასახადო შემოსავლები არიზრდება ან 25%, ან 10%, ან 15%. ჩვენ როდესაც ხელისუფლებაში მოვედით, საგადასახადო შემოსავალი იყო 350 მილიონი ლარი. როდესაც დღეს არის საუბარი, რომ ბიუჯეტიდან ჩვენ ამას ვაფინანსებთ და იმას ვაფინანსებთ, ჩვენ საგადასახადო შემოსავლების შესაძლებლობა ქვეყანას
დაუტოვეთ დაახლოებით 6 მილიარდ 900 მილიონი. დღეს დღევანდელი მთავრობა 6 მილიარდ 900 მილიონის მობილიზებას ვერ ახორციელებს. ეს არ არის ბრალი საგადასახადო ორგანოების თანამშრომლებს. ეს არის ზოგადად მიდგომის. როდესაც ჩვენ თავაზობ და არაერთი შეთავაზება გაკეთდა ამ პერიოდის განმავლობაში. ჩემი მხრიდანაც, დათო ბაქრაძის მხრიდან, როგორც პრეზიდენტობის კანდიდატის მხრიდან, რომ აუცილებელი არის კომპლექსური მიდგომა, მათ შორის პირველ რიგში უარი უნდა ვთქვა თელ იმ რეგულაციებზე, რომელიც დაუფიქრებლად შემოდის. ბატონი გიგლა, აგერ აქ არ დამომცემს ტყუილის თქმის საშუალებას. როდესაც იხილებოდა მიწის გაყიდვასთან დაკავშირებული საკითხები. მაშინვე მე ვთხოვდი, რომ არ შეიძლება ესეთი მკაცრი რეგულაციის დაწესება, რომ რა მოტივაციაც არ უნდა ასაზრდოებდეს ამა თუ იმ ინიციატივას. ეს აშინებს ინვესტორს. არ შეიძლება, როდესაც ჩვენ საუბრობთ, რომ საერთაშორისო სავალუტო ფონდმა 2.5%-იანი ზრდა დააფიქსირა და ამაზე რო იცით რა, შეიძლება კარგად არ აქვს დათვლილი, მე კიდე კარგად დაითვლია. ეს ყველაფერი აკარგვინებს საქართველოს როგორც მოქმედ ინვესტორებს, ასევე აკარგვინებს პოტენციურ ინვესტორებს. ამაში მთლიანად ოპოზიციაც, ხელისუფლებაც, ყველა უნდა გავერთიანდეთ, რომ ეს არის ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა. ხო ვიცით, რომ შემოსავალი მხოლოდ ბიუჯეტში იქნება აქედან, საგადასახადო შემოსავლები. როდესაც საუბრობთ, რომ ცირდება სამუშაო ადგილები, დამატებითი ღირებულების გადასახადი არის პირდაპირი მაჩვენებელი კითხეთ ნებისმიერ ეკონომის, თუნდაც დამწყებ ეკონომის. დამატებითი ღირებულების გადასახადი არის ლაკმუსი, თუ რა მდგომარეობა გაქვს შენ ეკონომიკაში და გექნება თუ არ გექნება სამუშაო ადგილები. როდესაც გაქვს გარღვევა დამატებითი ღირებულების გადასახადში, მაგ დროს ის კი არ უნდა იყოს პასუხი, რომ ესენი ნაციონალები არიან და 9 წელი ხელისუფლებას მართავდნენ. არამედ უნდა მოხდეს გაანალიზება აღნიშნული სიტუაციის, იმიტომ რომ ყველა ყველასი არის განურჩევლად პარტიის და მომხმარებელი ჩვენი ნებისმიერი გადაწყვეტილების არის ჩვენი ნებისმიერი მოქალაქე, რომელიც ელოდება სამსახურს, ელოდება შემოსავალს. ელოდა და ელოდება, ალბათ შეიძლება ასე თქვა, ალბათ. მე ხა შემიძლია ნებისმიერ სტატისტიკურ ინფორმაციით გითხრათ, რომ ბევრმა მიიღო, მაგრამ სამწუხაროდ ბევრმა ვერ მიიღო. ასეგებია, ბატონ გიგლა, ვიდრე გადმოვიდეთ თქვენთან. ბევრმა მთავრობამ დაპირების მიხედვით, მე მგონი წელს უკვე ყველა დასაქმებული უნდა ყოფილიყო ას ქარხანას თუ გავიხსენო. ბატონ გიგლა, გადმოვა თქვენთან აუცილებლად, თუმცა მანამდე მინდა რა საპარლამენტო ოპოზიცია ჩავთ დისკუსიაში, ხალხთან მანანა, თქვენ უსმენთ ხა მხარეებს ორპოლუს თქვენი პარტიის ხედვით და ზოგადად ექსპერტიზით, როგორ ხედავთ ასეთი კატასტროფული მდგომარეობა ეკონომიკური განვითარების თვალსაზრისით, თუ არის ნათელი წერტილები, რომელიც პერსპექტივის მეტ, ასე ვთქვათ, ოპტიმიზმს იძლევა? მივესალმები ჩვენს მაყურებელს. რა თქმა უნდა, ასე ერთნიშნულოვნად შეფასება, რომ ან ერთი მხარეა მართალი, ან მეორე მხარე ტყუის, რა თქმა უნდა არ შეიძლება. რაღაც სიმართლის მარცვალი არის ერთ მხარესაც, მეორე მხარესაც. უნდა თუ არ უნდა დღევანდელ ხელისუფლებას, ცხადია, ეკონომიკა ფასდება რაღაც გარკვეული მაჩვენებლების მიხედვით და პირველ რიგში მოსახლეობის კეთილდღეობის თვალსაზრისით. ამიტომ მე ვისურვებდი, რომ დღევანდელმა ხელისუფლებამ არ გაიმეოროს წინა ხელისუფლების შეცდომა, რომელიც სწორედ აი ასე ხდებოდა ოპოზიციის კრიტიკას და არაკონსტრუქციულად არ იყო განწყობილი იმისთვის, რომ ეს ყველაფერი დაენახა კარგად და სადაც ოპოზიცია, თქვა, სწორად აძლევდა შენიშნებს, იმის გამოსწორებაზე ემუშავა. ეხლა მოკლედ რო ვთქვა, რა ვითარება დღეს ამ თვალსაზრისით. რა თქმა უნდა, მე არა მაქვს პრეტენზია, რომ ეკონომისტი ვარ, მაგრამ როგორც პოლიტიკოს შემიძლია გარკვეულწილად შევაფასო არსებული ვითარება. თით მონაცემები 2012 წლიდან უარესდებოდა, ანუ ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის დროს. ამიტომ გარკვეულწილად, როდესაც დღევანდელი ხელისუფლება ამას ამბობს, მართალია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეკონომისტებს ეს ციფრები დადებული აქვს და უნდა თუ არ უნდა ეს ციფრები ამაზე მიანიშნებენ. დღეს მე მგონი იმაზე საუბარი, ეს ნაციონალური მოძრაობის დროს დაიწყო თუ დამთავრდა, ამას აზრი არა აქვს. დღეს ჩვენ გვინდა რა გვაქვს და რაც ყველაზე მთავარია, რა გვექნება, იმიტომ რომ მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი მართლაც ელოდება იმ დაპირებულ კეთილდღეობას და ნუ როგორც წესი ადამიანები ძალიან დიდხანს ვერ იცდიან და სწორიც არიან, რომ ვერ იცდიან. ეს საარჩევნო ვადასთან დაკავშირებით ერთი წელია გასული, თქვენ რამდენად სწორად მიგაჩნიათ პირველივე წლის ბოლოს, თქვა, ყველა არა, რა თქმა უნდა, პირველივე წლის ბოლოს არ უნდა მოვთხოვოთ, რა თქმა უნდა, თემაზე აქტიური კრიტიკა ვერ შეასრულებს პირველივე წელს, მაგრამ ტენდენცია, გარკვეული ტენდენცია
ტენდენცია უნდა იკვეთებოდეს. Და პირველ რიგში მე შემიძლია ვუსაყვედურო დღევანდელ ხელისუფლებას და უთხრა რამდენიმე რამ. Არის საკითხები, რომელსაც ჭირდებოდა მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური ნება და შეიძლებოდა ამ პოლიტიკური ნების გამოხატვის შემთხვევაში ჩვენ ბევრად უკეთესად წაგვეყვანა საქმე. Პირველ რიგში იცით, ის მესიჯები, რომელიც ბიზნესს უნდა გაეგო და ბიზნესმენს უნდა გაეგო, რომ თქვენ შეგიძლიათ თავისუფალი კონკურენციის პირობებში იმუშაოთ, თქვენ არავინ არ შეგეხებათ, სახელმწიფო თქვენ ხელს შეგიწყობთ და წაგახალისებთ, აი ეს მესიჯები ბიზნესს არ გაუგია. Пирикит მე თუ მკითხავ დამძიმდა ამ თვალსაზრისით ვითარება, იმიტომ რომ პრემიერმა განაცხადა რომ ის მიდის, ეს იყო აბსოლუტურად მოულოდნელი და დამაბნეველი და ბიზნესისთვის რომელიც ისედაც არ იძლეოდა იმპულსებს და იყო მოლოდინის რეჟიმში, ეს მოლოდინის რეჟიმი კიდევ უფრო გაგრძელდა, იმიტომ რომ ისინი ელოდებიან როგორ განვითარდება ქვეყანაში მოვლენები, ვინ იქნება პრემიერ-მინისტრი და ეს ყველაზე მეტად ურტყამს ბიზნესს, როდესაც ის არ არის გარკვეული ყველაზე მეტად დასადარებთ ხალბატონ მან როცა ამას ბრძანებთ ბიზნესი უკეთეს მდგომარეობაში იყო მანამდე რა თქმა უნდა იყო ვერშევადრი რა თქმა უნდა ბიზნესი იმყოფებოდა ტერორის პირობებში და ამაზე ჩვენ ახალი მემარჯვენეები ყოველთვის საუბრობდით მაგრამ ჩვენ ვამბობთ რომ დღეს პოლიტიკური ნება ხელისუფლების მხრიდან არ არის გაცხადებული რომ ბიზნესამდე მივიდეს სწორი მესიჯი და ბიზნესი იყოს მშვიდად და წყნარად და მას შეეძლოს ინვესტიციების დაბანდება. შესაბამისად არ იზრდება ინვესტიციები ქვეყანაში. მოდით ვაღიაროთ რომ ეს მართლაც ასეა და ვეძებოთ ამის მიზეზები. ერთ-ერთი მიზეზი სწორედ ესეც არის, იცით, ინვესტორი არ მოვა და არ ჩადებს თანხას, თუ ის არ ხედავს რომ ქვეყანაში სტაბილური ვითარებაა და თუ ის არ ხედავს რომ შემდეგი მესიჯი რომელი არ არის კარგად გასაგები. ეს არის წახალისება ბიზნესის. ახალ მემარჯვენეებს ჩვენს პროგრამაში ჰქონდა საკმაოდ სერიოზულად დამუშავებული ეს თემა. მე ახლა ვიცი რომ გიგლა შემედავება და მეტყვის რომ აი ჩვენ თქვათ შევქმენით იაფი კრედიტის პროგრამა. ამ იაფი კრედიტის პროგრამი დაფინანსებულია დაახლოებით 60-მდე საწარმო და თუ გავშიფრა ჩვენ ამ საწარმოების შინ როგორი საწარმოებია ესენი. აქ დაახლოებით უმეტ 2003-2004 წლებში დაფუძნებული საწარმოებია. ანუ სტარტაპისთვის, ანუ ეკონომიკის დაწყებისთვის, ბიზნესის დაწყებისთვის სახელმწიფოს ჯერ არ შეუქმნია შესაბამისი პირობები. და კიდევ ერთ დავამატებ, რა გახდა იმის პოლიტიკური ნების გამოხატვა, რომ ანტიმონოპოლიური სამსახური შეიქმნა, შეიქმნა შესაფერისი ანტიმონოპოლიური კანონმდებლობა, ეს ხომ იყო დაპირება, ეს ხომ იყო არა მხოლოდ ქართული ოცნების დაპირება, არამედ თითქმის ყველა პოლიტიკური პარტია საუბრობდით ამაზე, გავიდა ერთი წელი და ამ თვალსაზრისით არა. მადლობთ, აი ბატონ გიგლას მინდა სწორედ ამ კითხვით მიმართო პირველ რიგში, სად არის დაპირებული ანტიმონოპოლიური კანონმდებლობა, ბატონ გიგლა? მაგაზეც გიპასუხებ და დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მანანას მართლაც კონსტრუქციული ტონალობისთვის. სიამოვნებით, მართლაც მზადვართ კონსტრუქციულ რეჟიმში განვიხილოთ პრობლემები, იმიტომ რომ პრობლემები არის ქვეყნის და არა დაუშვათ ამა თუ იმ პარტიის. ან ძალაუფლების რომელიმე ეშელონი. საქმე რა შეა, იცით, როდესაც ბორბალი ბრუნავს, მის გაჩერებას უნდა დრო, იმიტომ რომ ინერცია მაინც უცებ გაჩერება არის, ძალიან მკვეთრი შეიძლება უარესი შედეგების გამომწვევი და შემდეგ ის გაჩერებული ბორბალი თუ უნდა ავძრათ, პროცესი, ესე იგი, სათანადო სიჩქერის ასევე მოითხოვს გარკვეულ დროს. ეხლა უყურეთ, უკუგუმამ ბრუნავი ბორბალი, მე არ ვიცი შეიძლება ზურ არ დამეთანხმოს, მაგრამ როგორც ჩანს მანანა იზიარებს ჩვენ პოზიციას, რომ ბიზნესის სექტორში ძალიან სერიოზული პრობლემები იყო წინა ხელისუფლებაში და ჩვენ გავაჩერეთ ნელა-ნელა უკუღმამ ბრუნავი ბორბალი და დაიწყეთ მისი აძვრა. ხელახლა სწორი მიმართულებით, ხო? ძალადობის თავისუფალი კონკურენტული ბაზარში განვითარების საძლევლობა მივეცით მას და ბუნებრივია, რომ ბიზნეს ჭირდება სწორ გზაზე დადგომისათვის გარკვეული დრო. ამოსუნთქვის საშუალება უნდა მისცემოდა მას და ამის გარდა სახელმწიფო სტრუქტურები, იგივე ინფრასტრუქტურული პროექტების დროს პირველი 6 თვე პრაქტიკულად მოუნდა ვითარების დალაგებას, გაჯანსაღებას, ტენდერების გამოცხადებას, პირობების დადგენას, მათ ჩატარებას და წლის მეორე ნახევრიდან დაიწყო სამუშაოები. ეხლა სადაც არ უნდა გაიაროთ საქართველოს სოფლად რაიონში, ყველგან მიდის ინფრასტრუქტურული სამუშაოები და ბუნებრივია ეს პროცესი დადებითად დაისახება იმ სტატისტიკურ მაჩვენებელზე, რომლებზეც ხშირად თუმცა ინფრასტრუქტურული პროექტები ნაკლები თანხით არის დაფინანსებული მომავალი წლის ბიუჯეტში. მომავალი წლის ბიუჯეტში. იცით რა არის? მოდი მე მინდა ერთი დეტალი გითხრათ. ბიუჯეტი მართლაც გაიზარდა 2003 წელში, რაც წინა ხელისუფლებამ ჩაიბარა, ასე ვთქვათ, მემკვიდრეობით რაც მიიღო და რაც მერე ჩვენ გადმოგვება, რა თქმა უნდა, არის უზარმაზარი სხვაობა ამ სფეროში, ხო? მაგრამ საქმე რა შეა, იცით?
მათ დაავიწყდათ ვისთვის არის ეს ბიუჯეტი, ვისი არის ეს ბიუჯეტი. ბიუჯეტი არ იყო ადამიანისათვის და ჩვენი ბიუჯეტი, რომელიც არის სოციალურად ორიენტირებული, იქ არის მიმართულებები. მაგალითად, მე არ ვიტყოდი, რომ ინფრასტრუქტურული პროექტები არ არის. ინფრასტრუქტურული პროექტები, მაგალითად, მომავალი წლის ბიუჯეტში სოფლის მეურნეობის სექტორში 130 მილიონი ლარი დაიხარჯება სადრენაჟო სისტემისა და სარწყავი სისტემების მოწესრიგებისათვის. ეს რას ნიშნავს? თუ მაგალითად მიმდინარე წელს 60000 ჰექტარი იქნა დამატებით წყალუზრუნველყოფილი, მომავალ წელს კიდევ უფრო მეტი ფართობი იქნება და შესაბამისად ჩვენი თითოეული ფერმერის გლეხის შრომას ფასი მიეცემა. მეტ პროდუქციის წარმოება შეძლებს, მეც გაყიდის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუმცა, ბატონო გიგლა, ჩვენ ბევრი დრო არ გვაქვს, ამიტომ კონკრეტულ თემებზე მინდა უფრო მეტი დეტალი შეგვძინოთ თქვენ. რატომ არის თქვათ, რასაც უჩივის ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი ახლა ჩვენს ეთერში, ნაკლები მობილიზაცია შემოსავლების ბიუჯეტში? ის ამბობს, რომ 9 თვის განმავლობაში 28 მილიონი ლარით ნაკლებია შემოსავლების თვალსაზრისით, ასევე დღეგდან უკვე ნაკლები დაგეგმეთ მომავალ წელსაც. შეგუებულები ხართ იმას, რომ შემოსავლები პრინციპში როგორც ჩანს ნაკლები იქნება კიდეც? ეს რას უკავშირდება? ჩვენ არ ვიტყუებით, იცით რა თავარია, მინდა მე გითხრათ კალდონინო, თუ გახსოვთ, არაერთხელ გითხავს, თვითონ პრემიერსაც უთხავს იმ დინამიკის შესახებ, რომელ დინამიკასაც ჩვენ პირდებოდით ხალხს და რომელსაც შევასრულებთ. პირველი წელი, მეორე წელი, მესამე წელი და შემდეგი პერიოდი, ხო? შესაბამისად, ის პროცესები, რა პროცესებიც ახლა მიდის ქვეყანაში, ანუ ძალიან ძნელი, რა თქმა უნდა, ჩვენი მუშაობის სტილი, მეთოდები, ბიზნესთან ურთიერთობისა, საწარმოსთან ურთიერთობისა განსხვავდება აბსოლუტურად. სხვათაშორის უკაცრავად აი მანანამ რო თქვა 60 საწარმო, არა მანანა 250 საწარმოა უკვე დაფინანსებული მეორე და მესამე კომპონენტში დაბალ პროცენტიანი შესხების. აქედან 200-მდე საწარმო, ეს არის ძველი საწარმოები, უკვე მოქმედი საწარმოები, რომელიც იყო ან იყო გაჩერებული და რომელთაც ტექნიკური გადაიარაღება ან დამატებითი ინვესტიცია მიიღეს იმისათვის, რომ ბიზნესი განავითარონ უკეთესად, და არის 50-ზე მეტი ახალი საწარმო და ეს პროცესი კიდევ გრძელდება, მინდა გითხრათ. და ახალი ფონდი, რომელშიც არის ცალკე კომპონენტი ვენჩერული კაპიტალის, ანუ სარისკო კაპიტალის, ზუსტად იმას მიუთითებს, რომ ჩვენ ამ სფეროს ზუსტად ვაქცევთ ყურადღებას. მე მახსოვს ეკონომიკური დებატების დროს ზოგიერთი ჩემი ოპონენტი კოლეგა იცინოდა, რომ გიგანტური საწარმოები არ შეიქმნა საქართველოში. საქმე რაშია? ჩვენ ზუსტად რომ საშუალო მცირე ბიზნესის განვითარების სექტორში უნდა შევქმნათ რაც შეიძლება მეტი დივერსიფიცირებული საწარმო. და როდის ბატონო გიგლა ეს არის? იქნება ეს პროცესი. შეკითხვით უმეტეს წინას აღარჩევნოთ. 250 საწარმო უკვე არის დაფინანსებული, მათგან დიდი ნაწილი მოქმედებს. მე ადრე შევთავაზე კოლეგებს, რომ ვისაც სურვილი აქვს, მე შემიძლია მათთან ერთად მოვიარო იმ ადამიანებთან, ვისაც შეუძლია რომ ჩვენ გვიმასპინძლოს და დავათვალიერებინოთ. იცით რა არის? დავიღალე უკვე აი ამ კრიტიკით. მე მგონი ეს კრიტიკა არ არის. ბატონ ზურაბს აქვს გამოხმაურება, გისმენთ ბატონ ზურაბ? კი ბატონო, მე მინდა ორივე თემას კალატონინო, მე მინდა ორივე თემას შევეხო. პირველი ის, რომ თითქოს 2012 წელს ნაციონალური მოძრაობის დროს უკვე ეკონომიკა უარესდებოდა. მინდა გითხრათ, რა ეს ორგანიზაციები, რომლებიც არიან საერთაშორისო ორგანიზაციები, მათი შეფასება იყო, რომ 2012 წლისთვის 6%-იანი ზრდა უნდა ყოფილიყო და იყო, და 2013 წელს საქართველოში უნდა ყოფილიყო 6%-იანი ზრდა, თუმცა ეს აღარ არის და ვერ ხდება. ამიტომ ვამბობ ჩვენ და აქ არ არის ჩასაფრების პოლიტიკა, აქ არის ის, რომ მთავრობამ, დღევანდელმა ხელისუფლებამ გადადგას ისეთი ნაბიჯები, რომელიც გააჯანსაღებს ქართულ ეკონომიკას. რაც შეეხება თვითონ საწარმოებთან დაკავშირებულ საკითხს, პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, ჯერ ერთი საუბარი მუდმივად ხდებოდა და იყო და დაპირება იყო ას ქარხანასთან დაკავშირებით, როდესაც მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ან ბანკი და უშუალოდ რომელიმე საწარმოს ან საოჯახო მეურნეობა ას დააფინანსებს და ამას სახელმწიფო კრედიტს დაუფარავს, ეს არის ერთი მიმართულება, მაგრამ კონკრეტულად აქ საუბარი იყო 100 ქარხანაზე. მე მინდა გითხრათ, როდესაც სოფლის მეურნეობის სამინისტროს, აგერ სულ დღეს ვკითხულობდი და თუ მან გაქვთ საშუალება შეგიძლიათ ინტერნეტის საშუალებით ამოიკითხოთ, თუ არ ვთვები news g-ზე, როდესაც ჟურნალისტებმა მიაკითხეს სოფლის მეურნეობის სამინისტროს განხსახორციელებელ პროექტებთან დაკავშირებით, პასუხი იყო, რომ საკითხი არის კონფიდენციალური და თვითონ მეწარმეების შეთანხმების გარეშე ამას ვერ განახორციელებენ. ამასაც თავი დავანებოთ. საუბარი არის რაზე? როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ, რომ მთლიანობაში ბიუჯეტი არ არის ორიენტირებული დასაქმებაზე,
თქვენ აღნიშნეთ, ხალბატონო, რომ ინფრასტრუქტურული პროექტები არის ნაკლები ვიდრე 2012 წელს. როდესაც ჩვენ 2013 წელს ბოდიშით, 2013 წლის განმავლობაში, როდესაც ჩვენ მუდმივად ვახსენებდით ამა თუ იმ პროექტის ამოქმედებაზე, დაფინანსებაზე, ასე ვთქვათ, სამუშაოების შესრულებაზე, მუდმივად იყო სხვადასხვა ბრალდებები ამა თუ იმ პროექტის მისამართით და აღნიშნული პროექტები ადგილიდან არ იძროდა. ნაცვლად იმისა საუბარი კი არ უნდა ყოფილიყო და უშუალოდ ბაქო მის ყარსი ახალქალაქის რკინიგზის სამუშაოებზე, რომ ეს რამდენად მნიშვნელოვანი იყო საქართველოს, ასე ვთქვათ, რამდენად შეუშლიდა ხელს ფოთის პორტის არსებობას და არარსებობას. არამედ აქ სამუშაოები უნდა გაგრძელებულიყო. როდესაც ჩვენ საუბრობდით იმაზე, რომ თბილისის რკინიგზა, შემოვლითი რკინიგზა უნდა გაკეთებულიყო და თბილის ახალი სუნთქვა უნდა შემატოდა თბილისში, თბილისის შუა გულში ახალი დასაქმების ობიექტები, მაღაზიები იქნებოდა თუ სხვა ნებისმიერი ობიექტები იქნებოდა, რომელიც ჩვენს მოქალაქეებს დაასაქმებდნენ. სწორედ ამ მიმართულებით ჰქონდა ჩვენ საუბარი, თუმცა ყოველთვის პასუხი ისმის პოლიტიკურ ჭრილში. ეკონომიკას ნაკლებად უყვარს ეკონომიკას ჭირდება პოლიტიკური ნება, თორე პოლიტიკა ნაკლებად უყვარს და გამომდინარე. რა გაქვთ სათქმელი თქვა იმ სფეროების მიხედვით, უკაცრავად რომ ჩაგეჭერით, რომელიც დაფინანსებაც მატულობ, ჯანდაცვა, განათლება, სოფლის მეურნეობა. რა შეიძლება ჯანდაცვა? აქაც გაქვთ კონკრეტული შენიშნები? აი, ჯანდაცვას რა შეიძლება? აქ თანხები მატულობს მხოლოდ იმ ნაწილში, რომ 2013 წელს როგორც იყო დაგეგმილი 150 ლარიან პენსიასთან დაკავშირებით, ის იყო სექტემბრიდან და იქ იყო რამოდენიმე თვე გათვალისწინებული, ხოლო 2014 წელს უნდა იყოს მთელი წლის პენსიის ოდენობა გათვალისწინებული. აი ეს არის ის ნაზარდი ამ ასიგნების, რასაც თქვენ მან ნახულობთ. ბატონ გიგლა, შეგიძლიათ გამოეხმაუროთ? თავარი არის ის, რომ პენსია არ იზრდება არც ერთი თეთრით. არც ერთი თეთრით ხელფასი არ ეზდება რიგით პოლიციელს. პირდაპირ მინდა დაუსვა კითხვა ბატონ გიგლას. ამოიღეთ ნებისმიერი ინფორმაცია ამ წლების განმავლობაში. არ ყოფილა არც ერთი წელი, რომ რიგითი პოლიციელისთვის ხელფასი არ გაზრდილიყო. მითუმეტეს გაზრდილი კრიმინალის ფონდი. მადლობთ, მისცეთ საშუალება გამოხმაურებისთვის. ისმეთ ბატონ გიგლა, ჩვენ ბევრი დრო აღარ გვაქვს. ბატონო ზურაბ, რა. იცით რა არის, ასეთი შეთავაზება მჩება, რომ ჩვენ სხვადასხვა ქვეყანაში ცხოვრობთ, როდესაც თქვენ ასე მელაპარაკებით, რომ ქვეყანაში გაზრდილია კრიმინალი, რამის არის ახლა ქუჩაში გასვლის გვეშინია? კი, ბატონო გიგლა. მართლა? გეშინია? ცხოვრობთ, იმიტომ რომ ასე გეშინიათ, ბატონო ზურაბ. ქვეყანაში ნამდვილად არ ცხოვრობ. როგორ ქვეყანაში არ ცხოვრობთ? 100 ახალი ქარხნის მოიცეთ. ერთი წამით რა. 100 ქარხანა, 60 ქარხანა, აკაც ციფრებში რაღაც სხვაობა შეიძლება. ბატონო, 60 იყოს, არ დავეთ. მე გითხარით, მაგაზე პასუხი გაგეცით, მაგრამ მოდით რა თემიდან, ნუ გამეკეცით თემიდან, უკაცრავად ჩვენ კონსტრუქციულ რეჟიმში ვლაპარაკობ და მოდი, თქვენ გრძნობთ ქვეყანაში კრიმინალის მატებას? თქვენ ამის თქმა გინდა და ქვეყანაში ვითარება საგანგაშოა? ის კი არ არის, მე რას გრძნობ? თავარი არის რას გრძნობ? აბა რისაფუძველზე აცხადებთ ეხლა, რომ ქვეყანაში საგანგაშო ვითარებაა კრიმინალის თვალსაზრისით? კრიმინოლოგი ხართ? ერთია, როდესაც კრიმინალთან და ეხლა არ მინდა რომ თემა შევცვალო და გადაუხვიო, მაგრამ თქვენ შემოიტანეთ ეს თემა. როდესაც კრიმინალს, ასე ვთქვათ, სტატისტიკური ინფორმაციებით ავცელებთ, მაგრამ სტატისტიკა ყველაზე კარგი კრიმინალთან დაკავშირებით იყო შევარდნაძის პერიოდში. არა, ბატონო ზურაბ, ამ სტატისტიკის არ გჯერათ, იმ სტატისტიკის გჯერათ, ამ ციფრების ჟონგლიორობა შეგიძლიათ, იმ ციფრებით არ შეგიძლიათ? პროგნოზთან დაკავშირებულ სტატისტიკაზე და კრიმინალის სტატისტიკაზე. მაშინ თქვენი სტატისტიკა ეკონომიკასთან დაკავშირებით არის სამხრივი და არაკომპეტენტური და გეტყვით, რომ ციფრები, რიცხვები, რომლებზეც ვლაპარაკობთ, ამასთან დაკავშირებით. ჯერეს ბატონო გიგლა, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო. არაფერს. მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ბატონ ოდარხადურსაც, რომელმაც ასევე არაკომპეტენტური მიწოდა ბიუჯეტის საკითხებში, თუმცა მე პარლამენტის ხდომაზე განვაცხადე. თუ ვინ არის არაკომპეტენტური? ზურაბ, თქვენთვის არ მეთქვავსო, თქვენ ხართ არაკომპეტენტური მეთქვი. ზურაბ, შეთომაში ეს გაირკვევა არჩევნებიდან თვენახევრის განმავლობაში, როდესაც ბატონო გიგლა, მომსწრე ვიქნებით, გეუნებით, ადამიანურად ვიქნებით მომსწრე იმის, რომ თავრობა შემოვა საქართველოს პარლამენტში 2013 წლის ბიუჯეტის სრულების, სადაც იძულებული იქნება, რომ 400 მილიონით მინიმუმ შეამციროს საგადასახადო შემოსავლები. და ეს უკვე იქნება ფაქტი და ეს სწორედ ის, რომ ჩასაფრებაში არ იყოს ჩათვლილი შემდეგ უკვე ჩვენს მიერ ნათქვამი აღნიშნული სიტყვები, გეუნებით წინასწარ და ეს უკვე გითხარით თვენახევრით უფრო ადრე. ვიცი, მახსოვს თქვენ როცა ამაზ ლაპარაკობთ, მაგრამ საქმე იმაშია, მე მოდი დავაზუსტოთ რა. თქვენ კი არ ხართ არაკომპეტენტური, არ მიკადრებია მე ეს თქვენთვის. მე ვთქვი, რომ იმ
ციფრებით, რომელსაც თქვენ ეხლობით, შესაძლებელია ძალიან გაკრიტიკება ამ ციფრების. Მე ვიცნობ ეკონომისტებს, ვისთანაც მაქვს კონსულტაციები. სხვადასხვა ბოლო დროს პრესაშიც გამოქვეყნა ერთ-ერთი მათგანის, გიორგი აბაშიშვილის საკმაოდ საინტერესო მონაცემები იმასთან დაკავშირებით, რომ თვათ ესე საგანგაშოდ საქმე არ არის, თქვენ როგორც ხატავთ აპოკალიფტურს. კი ბატონო, მაგრამ საგანგაშოდ ხო არის? არა, მოიცეთ. მოდით რა, თქვენ თუ დამეთანხმებით იმაში, რომ პროცესი მიდის უკეთ ვიდრე დასაწყისში და თუ მომყვებით იმ მიზეზებში, ახსნაში რა იყო წინ და როგორი გვაქვს დინამიკა, მაშინ მეც გამოყვებით აბაში. შეიძლება შედგეს ჩვენ შორის კონსტრუქციული საუბარი, მაგრამ თქვენ თუ მეუბნებით ისევე წეღან ეს სოფლის მეურნეობაში მარტივ და უბრალო კითხვაზე გაგიჭირდათ პასუხისგაცემა, GDP იზრდება თუ არა სოფლის მეურნეობაში? GDP სოფლის მეურნეობაში იზრდება თუ არა? აი GDP რო ჩავშალოთ, ზდა ეკონომიკის მაჩვენებლები. კაი ბატონო გიგლა, მაშინ სოფლის მეურნეობას ნაწილი აქვს ქართულ ეკონომიკაში, შეგიძლიათ მითხრათ? ბატონო, ვერ გავიგე უკაცრავად. ქართულ ეკონომიკაში სოფლის მეურნეობას ნაწილი აქვს? 8%-მდე დაახლოებით. და მე გეუნები თლიანს ეკონომიკის მდგომარეობაზე, ხო? და რას მეუნებით, რომ 8%? არა, არა, მე მოგიტანეთ ერთი მაგალითი. ოდნავი გაუმჯობესება რაიმე დიდ იმას. არა. ის შემადგენელი არ არის მარტო სოფლის მეურნეობა და ვარდნა, ასე ვთქვათ, მინუს მაჩვენებელი არ არის მხოლოდ ბევრი დარგის მიხედვით გვაქვს პლუსი და მაჩვენებლის მიხედვით. კვარტალური მონაცემები. ყველაფერს თავი დავანებოთ. აიღეთ აი სექტემბრის მონაცემი. სექტემბრის მონაცემი აიღეთ, რომელიც უშუალოდ ოფიციალურად მის ფინანსთა სამინისტროს ვებგვერდზე იდო. კი ბატონო. სადაც სექტემბრის თვეში საგადასახადო შემოსავლები არის 37 მილიონი ლარით ნაკლები ვიდრე 2012 წლის. მადლობთ, ეს თქვენ უკეთვით ბატონ ზურაბ. ეხლა არა, მე ის თქვი 9 თვეზე. კი. მე გეუბნებით სექტემბრის თვეზე კონკრეტულად, როდესაც გაუმჯობესების ტენდენციაზე, როდესაც მეუბნება ბატონი გიგლა, ხო? ეს სამწუხარო რეალობაა. ბატონ ზურაბ, ჩვენ არ ვიტყვებითო ციფრებსო, რიცხვებსო, ამას ამბობთ ბატონი გიგლა. არა, დაუშვათ ისეთი პოლიტიკის წარმოება, რომ ყველაფერი კარგად არის. რატო გაუმიხართ იმას, რომ ტენდენცია კლების ტენდენცია. ეკონომიკური ამნისტიის განხორციელება სჭირდება, დეკრიმინალიზაციის განხორციელება სჭირდება, რეგულაციების დამატებითი რეგულაციების მოხსნა სჭირდება, გადასახადების კიდევ უფრო შემცირება, რაც იყო დაგეგმილი. და ამის და ესეც ცირი არის ჯერ კიდევ კომპლექსური გეგმის ერთი ნაწილია. ბატონ ზურაბ, დიდი მადლობა. ბატონ გიგლას უნდა მიწა გამოხმაურების საშუალებას, შემდეგ ავიღოთ მანაგველის. ბატონ გიგლა, გისმენთ, იმიტომ რომ ფინალში ვართ და შეგიძლიათ გამოეხმაუროთ აი ამ თელ. მე შემიძლია ერთი რამე ვთქვა, წიწილების შემოდგომაზე უნდა დავთვალოთ და სამეურნეო წლის დამთავრებას უნდა დაუცადოთ. შედეგები იქნება უკეთესი ვიდრე ამისი პროგნოზები ხდებოდა. ყოველ შემთხვევაში კი, მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენს გაგებით. მოდით აქ რომ დავსვათ ესე კითხვა, ბატონო გიგლა, დაპირებების რა ნაწილის შესრულება შეძლებს 2014 წლის ბიუჯეტი? ანუ მომავალ წელს ამ დროს რა შეიძლება ყველაზე უკეთესი ქონდეს სათქმელი ქართულ ოცნებას? იცით რა არის, მომავალი წლის ამ დროს 60 საწარმო კი არ გვექნება, მოქმედი საწარმო, ახალი საწარმო. მე არ ვიცი ახლა ზუსტი ციფრების თქმა არ შემიძლია, მაგრამ შემიძლია ვთქვა, რომ პროცესი როგორც ახლა მიდის, მაგალითად ის, რომ საბანკო სექტორმა დაიწყო ამ პროცესებში ჩართვა, ფული გამოყო, რესურსები 160 მილიონი გამოუშვა უკვე საბანკო სექტორმა, მაგალითად იგივე სოფლის მეურნეობაში, ასე თავისთავად მეტყველებს იმაზე, რომ ეს დარგი გაცოცხლდა, ამ დარგის გაცოცხლებას თანამდები პროცესები ექნება გადამამუშავებელ მრეწველობის, ექსპორტ-იმპორტის მაჩვენებში დინამიკა შეიცვლება, რა თქმა უნდა. ეს არის რომელი დაპირებები, ბატონო გიგლა, ესე იგი, მაინც რომ დავაკონკრეტოთ, დაპირებების რა ნაწილის ახსრულებაში დაგეხმარებათ ეს დაგეგმილი ბიუჯეტი, თუ შეგიძლიათ უფრო მეტად? მე ალბათ ვიტყოდი, რომ დაპირებების ნახევარზე მეტი, შეიძლება 2/3-იც კი მომავალი წლის ბოლოს, აი ამ დროს უკვე შესრულებული იყოს. დიდი მადლობა. ბატონო, მან თქვენ ხართ ასე ოპტიმისტურად განწყობილი. ხა ბატონი ზურაბი, ოპოზიცია ამბობს, რომ სეკვესტრი გარდაუვალიო ბიუჯეტისა. ეთ პირველ რიგში ბატონ ზურავს მინდა უთხრა, რომ კარგი თემა წამოწია დეკრიმინალიზაციასთან დაკავშირებით და ცოტა დაგაგვიანდათ ბატონ ზურაბ, იმიტომ რომ ახალი მემარჯვენეები ბიზნესის დეკრიმინალიზაციასთან დაკავშირებით ძალიან ბევრჯერ გესაუბრებოდით თქვენ და გთხოვდით, რომ ეს ნაბიჯი გადაგედგა, თქვენ მაშინ თავს ეკავებდით და ეხლა წამოწიეთ ეს თემა. ეხლა რაც შეეხება ოპტიმიზმს, იცით? ახალ ბატონო, მან ის თუ ჩვენ დაგვაგვიანდა, ეს იმას არნიშნავს, რომ არ უნდა გააკეთოთ? არა, რა თქმა უნდა, ეს ამას არნიშნავს, მაგრამ თქვენ გქონდათ ყველანაირი პირობა იმისთვის, რომ ეს გაგეკეთებინათ და პოლიტიკური ნება არ გამოიჩინეთ. ეხლა რაც შეეხება ოპტიმიზმს, იცით, მე გიგლასაც და ქართული ოცნების წარმომადგენლებსაც მინდა უთხრა.
მოდით მართლაც ნუ დავივიწყებთ იმას, რომ გარკვეული ტენდენციები კლებისკენ არის. რა თქმა უნდა, ვითარება საგანგაშო არ არის. მე ძალიან ხშირად ვეცნობი ეკონომისტების დასკვნებს, იმიტომ რომ მაინტერესებს ეს თემა და თითოეულ ჩვენგანზეა ეს დამოკიდებული და მართლაც დავეთანხმები გიგლას, რომ პატიოსანი ექსპერტები არ იტყუებიან და ისინი არ ახდენენ სიტუაციის უტრირებას და ამბობენ, რომ ვითარება რა თქმა უნდა ცოტა გაუარესებულია, ციფრები, მაჩვენებლები, რიცხვები უბრალოდ გაუარესებულია, დღგ-ს-თან დაკავშირებითაც მართლაც სერიოზული კითხვებია, რომ არ ჩანს იქზრდა მომავალი წლის ბიუჯეტში, მაგრამ საგანგაშო ეს არ არის, მაგრამ ტენდენციას აუცილებლად უნდა მიაქციოს ხელისუფლებამ ყურადღება. და კიდევ ერთი გიგლა აქ საუბრობდა იმაზე, რომ აი თქვა თანაინვესტირების ფონდი და აი ეს შეუწყობს ხელს ბიზნესის განვითარებას. გეთახმებით, თუმცა ძალიან ბევრი რამ თანაინვესტირების ფონდთან დაკავშირებით ბუნდოვანია, მაგრამ თვითონ თანაინვესტირების ფონდის იდეა არის ის, რომ ის ხელს მოკიდებს მხოლოდ დიდ პროექტებს, თქვა ლაზიკა და ასეთი პროექტები, რაც 7-10 წლის შემდეგ მოქცემს შემოსავალს, ასე თქვა, და 7-10 წლის მერე აისახება ქართული მოსახლეობის ჯიბეზე. 7-10 წლის განმავლობაში მოსახლეობა ვერ გაძლებს, იმიტომ უმძიმეს მდგომარეობაშია. მათ ჭირდებათ პროექტები, რომელიც სხვა ზეგ მისცემს უკუგებას. მე ძალიან მაშფოთებს, ბატონო გიგლა, ის, რომ თქვენს მიერ განხორციელებული იმ პროგრამის მერე, სასოფლო სამეურნეო ბარათების მერე, რომელიც მოდით პირდაპირ თქვათ, ეს არ იყო პროგრამა, ეს იყო გარკვეული სოციალური დახმარება და ძალიან კარგია, რომ ეს დახმარება გაეწიათ გლეხებს, უკვე აღარ ჩანს ბიუჯეტში რა პროგრამით განხორციელდება და დამეთანხმეთ იმაშიც, რომ ეს რა თქმა უნდა არ არის საკმარისი იმისთვის, რომ სოფლის მეურნეობა როგორც დაგრძელდეს აღორძინდეს. თქვენ ვერ მეტყვით პროგრამას, რომელიც სოფლის მეურნეობას როგორც დარგს ააღორძინებს. ეს ერთი. რა შეეხება აი ამ საწარმოებს, სიმართლე გითხრათ, მე კახეთის საინფორმაციო ცენტრის ვებგვერდზე ვნახე ეს 52 უკაცრად 62 საწარმო და როდესაც ჩვენ მოვინდომე და შევედით ვებგვერდზე ეკონომიკის სამინისტროსი, ჩვენ ვერ ვნახეთ სხვა მონაცემები, ოფიციალური მონაცემები. იცით რა არის? ერთი რა ფინანსში რო გავიდეთ, ერთი რა მინდა გითხრათ, იცით? წელიწადი და რამდენიმე თვე გავიდა წინა არჩევნებიდან და მე გასული წლის მთელი ზაფხული გავატარე სამეგრელოში და ვიყავი მათ შორის სოფელ ონარიაშიც, რომელზეც სიუჟეტი გავიდა ერთ-ერთ ტელევიზიაში გუშინ. და ჩემდა სამწუხარო დაღმოვაჩინე, რომ ონარიაში იგივე მდგომარეობა, რომ ონარიელ გლეხს და ონარიის მაცხოვრებელ ზუგდიდის რაიონში ეს სოფელი არანაირი ოპტიმიზმი არ შეტყობია. იქნებ ამაზე დაფიქრდეს ხელისუფლება, ეს ოპტიმიზმი პირველ რიგში უნდა იყოს. რომ მივიდეს ყველამდე გასაგები. მოქალაქეს, რიგით მაცხოვრებელს და მან უნდა იგრძნოს. ის კი არა რომ დღეს მე ვთქვათ მის ჯიბეში ფული ჩავიდა, არამედ ის რომ აი მომავალ წელს უკვე მას რაღაცა სტაბილური გასაგები. დიდი მადლობა, მინდა ბანანას უთხრა და მინდა ვთქვა ერთი რამე. პროგრამა მაჩვენა, რომ მაგალითად 120 მილიონიანი ინვესტიციიდან, რომელიც ბანკებიდან წავიდა სოფლის მეურნეობაში, 40% კახეთმა აითვისა, 20% დაახლოებით 20%-მდე აითვისა ქვემოქართმა, ხოლო საქართველოს სხვა რეგიონებში შედარებით ნაკლები თანხები წავიდა. ანუ ბიზნესი და საბანკო სექტორი სხვა რეგიონებში ფრთხილად მოეკიდა ინვესტირებას. საქმე იმაშია ზუსტად, რომ ჩვენ ეხლა ვცდილობთ უპასუხოთ ამ გამოწვევას და სამცხეთ ჯავახეთში, სამეგრელოში, აი დასახელებულ სოფელში, რომელზეც მანა ლაპარაკობდა, თანაბარად განვავითაროთ. ამისთვის გვაქვს ახალი წელადებები, ახალი პროექტები. ბიუჯეტში სხვადასხვაურის იმისათვის, რომ ბანკებმა ისევ გააგზელონ ასეთი აქტიური თანამშრომლობა კერძო სექტორთან და სესხები გასცენ, არის თუ არ ვცდები 65 მილიონია ჩადებული ამისათვის სესხის თანა დაფინანსებისათვის. როდის მივავ ბატონო გიგლა თითოეულ მოქალაქემდე ეს პროექტები, თუნდაც აი სფერო რომელიც თქვენ გაბარიათ, კონკრეტული სოფელი გვიხსენა ქალბატონო მანანო, ხაქედან ჩვენ არ გვაქვს გადამოწმების საშუალება, მაგრამ მათთვის სულ მცირე უფასოდ ხომ უნდა ყოფილიყო ხნათესვა იმ სოფელში? რატომ შეიძლებოდა რომ ეს არ მომხდარიყო? რომელი უფასო ხნათესა 710,000-ზე მეტმა ადამიანმა ისარგებლა იმ პროექტით. საქმე იმაშია, რომ ცალკეულ შემთხვევებში იყო ხარვეზები, რომელიც იყო დაკავშირებული იმ ზოგად ქაოსთან და მოუწესრიგებლობასთან, რომელიც არსებობს და პლუს ამას შანტაჟის ელემენტებიც ქონე, იყო დეტალები ასევე. დიდი მადლობა ბატონ ზურაბ, ერთი წუთი თუ შეიძლება, სულ ერთი წუთი. დიდი მადლობა ქალბატონინო, პირველ რიგში დღეს მოწვევისთვის, მე მინდა ჩემს ოპონენტებსაც მადლობა გადაუხადო, აი ამ კამათისთვის.
მინდა გითხრათ, როდესაც ჩვენ საუბრობთ, რომ ეკონომიკაში არის საგანგაშო მდგომარეობა, ამის საფუძველი არის მხოლოდ ერთი და მარტივი, რომ საქართველომ გაიარა რაღაც გარკვეული პერიოდები, გულისხმობ 90-იან წლებს, როდესაც ყოველგვარი დაკაკონების, გაფრთხილების გარეშე, ჩემ ოჯახში, თქვენ ოჯახში და ჩვენი სტუმრების ოჯახებში და უამრავ ათასობით ქართველის ოჯახში შემოვიდა სიღარიბე. ბევრმა ამ სიღარიბეს თავი დააღწია. თუმცა ძალიან ბევრი ჯერ კიდევ დარჩა ამ სიღარიბეში. მე არ მინდა რომ ნაცვლად იმისა რომ ის ადამიანებიც ამოვიყვანოთ სიღარიბე და რომ პირიქით აქედან კიდევ ბევრი ადამიანი უკან ჩავიდეს. სწორედ აქედან გამომდინარეობ თავაზობთ მათ რომ ერთად ერთობლივად ინვესტორებისთვის არის ძალზედ მნიშვნელოვანი, როდესაც ხელისუფლებაც ოპოზიციაც ერთად იბრძვიან იმისთვის რომ ქვეყანაში დაიძლიოს სიღარიბე, რომ განხორციელდეს ის ნაბიჯები რომელიც ეკონომიკას უფრო მეტად აამუშავებს და უფრო მეტ ადამიანს დაასაქმებს, რომელიც უფრო მეტ ადამიანს ოჯახში შეუტან სიკეთეს. აქ ამიტომ არის ეს არ არის ჩასაფრება, ეს არის შეხსენება იმის, რომ დღეს არის ცუდი მდგომარეობა. ამას ჭირდება მიხედვა, იმიტომ რომ შედეგები შემდეგ რომელიც დადგება უკვე ჩემთვისაც იგივე მოხმარების იქნება, როგორც ბატონი გიგლასთვის და ნებისმიერისთვის. შემდეგ უკვე გამარჯვებული აღარ არსებობს. შემდეგ მთელი საქართველო იქნება დამარცხებული. ასე იგი მე არჩევნების შემდეგ გარემო ამ თვალსაზრისით უფრო პრაგმატული იქნება. დიდი მადლობა გადაცემის სტუმრებს. ჩვენ არჩევნების თემით დავრუნდებით, სწორედ რომ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ საინტერესო ფიქრობ დისკუსიით გამო